აბა საღამო მშვიდობის, პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, ვინც თვალს ადევნებთ ტელეკომპანია რუსთავი 2-ს, მივესალმები ლოტო 642-ის მოთამაშეებს, მოკლედ იმ ადამიანებს, რომლებმაც შეიძინეთ ლოტო 642-ის ბილეთები და მზად ხართ იღბალს ჩემთან ერთად მოარტყათ მიზანში, რისი ძალიან დიდი იმედიც მაქვს, მით უმეტეს თქვენ კარგად იცით, რომ ყოველ სამშაბათს და პარასკევს სწორედ ეს ის დღეებია, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ხოლმე, რომ ჩვენი სურვილები მანიფესტირდნენ და ის არაჩვეულებრივი თანხები, რომელსაც საქართველოს ეროვნული ლატარია აი ამ სივრცეში ათამაშებს ხოლმე, გახდეს თქვენი. მოკლედ, მოიმარჯვეთ ახლა ბილეთები იმ ადამიანებმა, ვინც შეავსეთ ისინი თქვენთვის სასურველი ციფრებით და ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენს ჯადოსნურ ღილაკს მე დავაჭერ ხელს და ლოტოტრონსაც ავამოქმედებ და ავახმაურებ, რომ სწორედ ის ციფრები სწორედ იმ ციფრებს შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი, რომელიც თქვენ უკვე მოხაზეთ, ასე ვთქვათ, ბილეთებში. 602,535 ლარს ვათამაშებთ დღეისთვის. ეს არის ჩვენი ჯეკპოტი, რაც შეეხება მეორე საბრძოლო კატეგორიას, აქ 268,000 ლარს ის უკვე გასცა და ისღა დამრჩენია, რომ ნელ-ნელა ავიღო თქვენთან ერთად სტარტი ვიცი, რომ ამ მომენტს ყველაზე მეტად ელით ხოლმე. მაშ ასე, 3, 2, 1 და გავაწითლეთ ჩვენი ღილაკი. ვნახოთ აბა დღეს მაღალ რიცხვებს შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი, დაბალს, თუ ესე შერეულ კომბინაციას, ასე ვთქვათ. აი საშუალო რიცხვით დავიწყეთ, 21 გახლავთ პირველი მომგებიანი ბურთი და რა იქნება შემდეგი? 28 ყვითელი ფერის ბურთი შემოგთავაზა ლოტოტრონმა და მესამე მომგებიანი ბურთი, აი წამი წამზე ჩამოვარდება, ახლა შეიძლება ითქვას და აი ისიც. ბატონო, ისევ ოციანების ფარგლებში ვტრიალებთ, 24 არის მესამე მომგებიანი ბურთი და აი ოციანებიდან უკვე ოცდაათიანებში გადავინაცვლეთ და 36 გახლავთ მეოთხე მომგებიანი ბურთი. დაგვრჩა ძირითადი კომბინაციისთვის კიდევ ორი ბურთი, 40 გახლავთ მეხუთე მომგებიანი ბურთი და მეექვსე, რომელიც გახლავთ ძირითადი და რომელიც ასე გვჭირდება ხოლმე იმისთვის, რომ შევეთამაშოთ ჩვენს არაჩვეულებრივ ჯეკპოტს. და მეექვსე გახლავთ 32. ბონუს რიცხვიც ახლა ჩამოვარდება. 18 გახლავთ ის და ჩვენ შეგვიძლია უკვე რომ ნელ-ნელა გადავიმეოროთ ჩვენი დღევანდელი კომბინაცია. მაშ ასე, 21, 28, 24, 36, 40, 32 და ბონუს რიცხვი გახლავთ 18. აი ესეთია დღევანდელი ჩვენი რიცხვები ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ახლა ჟრიამული არის თქვენს ოჯახებში. ამას ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან მალე გავიგებთ, უფრო სწორედ დღეს მე ვარ და ამიტომ მე გავიგებ ძალიან მალე და გაგიზიარებთ, იმედი მაქვს ამ ემოციებს. მას შემდეგ რაც დავინახავთ უკვე ეკრანზე შედეგებს. თუმცა მანამდე ვიდრე შედეგები წამოგვეწევა, აუცილებლად ყველას უნდა შეგახსენოთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი გზა, რომელიც მოგცემთ შესაძლებლობას, რომ ჩაერთოთ საქართველოს ეროვნულ ლატარიაში. ეს გახლავთ პირველ რიგში საიტი, სადაც ახლავე შეგიძლიათ შებრძანდეთ, მისი მისამართი კი არის www.loto.gr და თქვენთვის სასურველი ციფრებით შეავსოთ ის. და გარდა ამისა, ლოტოს ჯიხურები, რომელიც მიმოფანტულია საქართველოს მასშტაბით და ყველა დიდ სავაჭრო მოლში შეძლებთ ასევე ბილეთების შეძენას. ბილეთები უკვე შედეგები უფრო სწორედ უკვე ცნობილია და შეგვიძლია რომ გაგიზიაროთ. მეოთხე კატეგორიაში გვყავს ერთი გამარჯვებული 1453 ლარი მოიგო ამ ერთმა ბილეთმა. მეხუთე, მეექვსე საპრიზო კატეგორიებშიც არის შედეგები, მაგრამ ჯეკპოტი და მეორე საპრიზო კატეგორია, ასევე მესამე საპრიზო კატეგორია, სადაც საკმაოდ მსხვილი თანხა მოგროვდა და 6000 ლარს გაცდა ის, არ გათამაშებულა და ეს საპრიზო ფონდები, რა თქმა უნდა, გაიზრდება და პარასკევს ამ გაზრდილი ფონდებით და თქვენ რაც მთავარია, ბილეთებით ხელში შევხვდებით ერთმანეთს. იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება რა თქმა უნდა შეუძლია ყველას, მათ შორის თქვენც, ასე რომ იაქტიურეთ, ბედნიერად დროებით.